დაიწყო ეს რაღაცა საშინელი რეპრესიები. პაოლო იაშვილმა, რომელიც ტიციანის საუკეთესო მეგობარი იყო, მწერალთა სახლში თავი მოიკლა. ბერიამ დაიბარა ტიციანი და უთხრა, რომ უნდა დაწეროს იმის შესახებ, რომ პაოლო იყო აგენტი საფრანგეთის ჯაშუშური საქმიანობის, ხო, ნუ აგენტი იყო, რაზეც ტიციანმა უარი უთხრა. ბერიამ ესეთი რამე უთხრა, რომ შენო ძალიან ბევრი რამე დაგჭა კიდე გასაკეთებელი, ბევრი ლექსი დასაწერი, მთელი ცხოვრება წინ გაქვს. პაოლო უკვე აღარ არის ცოცხალი. რა იქნება, რომ აი ეს ორი სიტყვას ხელი მოაწერო და ამით გათავდება ყველაფერი და შენ გააგრძელებ შენ საქმიანობას. და ტიციანმა უთხრა, აზრი არ აქვს მაშინ ჩემ ცხოვრებას, აზრი არ ექნება. მე თუ ამას ხელი მოვაწერე, მაშინ არანაირ ჩემ არც პოეზიას, არც მუშაობას, არც ცხოვრებას აზრი არ ექნება. მაშინ ბერიამ უთხრა, რომ წადი შენ სახლში, შენ მეუღლეს კითხე აზრი და ნუ მერე ვილაპარაკოთო. ტიციანი მობრუნდა სახლში, შევიდა თავის ქალიშვილთან ოთახში 16 წლის ნიტასთან და უთხრა, მამიკო, შეიძლება მე აღარ ვიყო, შეიძლება დედა შენიც აღარ იყოს, მაგრამ იცოდე ყოველთვის, რომ არ შეგცხვება ჩემი სახელის გაგონებაზე და არ გაწითლდები, როდესაც ჩემ სახელს გაიხსენებენო. და ნუ ახლა ეს ნიტამ ჯერ ესე კარგად ვერ გაიგო, რაში იყო საქმე, მაგრამ ნუ რასაკურველია, ნინოსაც უთხრა, რომ მე ვერავითარ შემთხვევაში ამას ვერ გავაკეთებ და დაიწყო მოლოდინის საშინელი თვეები, იმიტომ რომ აი სულ მოლოდინში რომ აუცილებლად წაიყვანენ და დააპატიმრებენ, რომ აი დღეს თუ ხვალ სახლიდან გამოსვლა აღარ უნდა და არც უნდოდა რომ ვინმე მოსულიყო, არ უნდოდა არავის მიღება, რატო? იმიტომ რომ ფაქტიურად ფიქრობდა, რომ თუ ვინმე მოვიდოდა, ისინი საფრთხის ქვეშ არ ჩაეგდო. და სხვათა შორის იცით, აი სულ ეუბნებოდა ნინოს, რომ აი თქვათ მე თუ წამიყვანეს, არასდროს გეწყინოს, თუ არ გამოჩდებიან ჩემი მეგობრები. ისინი ყველანაირად მოგეხმარებიან, მაგრამ ერთი რამე იცოდე, გმირად, ნუ გმირები ძალიან ცოტანი არიან. კაციშვილმა არ იცის, ვერ გაუძლებენ წამებას, ახალგაზრდებიანიან, არ იცი რას ეტყვიან და როგორ გააწამებენ. ამიტომ არასდროს განსაჯო ადამიანი, არასდროს. და იცით, აი მართლა ესე მოხდა. აი ბოლო დღეებში, როდესაც უკვე აი მართლა ძალიან ცუდად იყო ტიციანი, ნინო ქუჩაში გავიდა და ვიღაც ნაცნობ შეხვდა და უთხრა, ნუ იმან კითხა როგორ არის ტიციანიო და ძალიან ცუდ დღეშიაო. აი სულ მეშინია პაოლოსავით თავი არ მოიკლასო, ისე დღეშიაო და იმავე დღეს დაიჭირეს. ანუ იმავე დღეს აი ამ ნაცნობმა ეს ამბავი მიიტანა, სადაც საჭირო იყო და ეთყობა იფიქრეს, ახლა ამანას თავი არ მოიკლასო და იმავე დღეს დააპატიმრეს. მაგრამ აი რა მინდა გითხრათ, ვინ იყო ის ადამიანი, არ ვიცოდით არავინ. ანუ არასდროს უთქვამს და არასდროს უთქვამს ბებიას და არც, ნუ არ ვიცი, ახლა შეიძლება დედასთვის ქონდა ნათქვა, მაგრამ არც დედას უთქვამს არასდროს და არ გამიგია მე მათგან ვინმეს განკითხვა. აი იმ ღამეს დილის 3 საათზე მოაკითხეს და იცი რა საოცრება, ჩვენ გვაქვს სახლში გრიბოედოვზე საათი, რომელიც არის გაჩერებული ზუსტად 3 საათზე, იმის შემდეგ არც ვერც გაკეთდა ის საათი. აი იმ დროზე, როდესაც ტიციანი წაიყვანეს და ბებია იმ ღამეში, აი დილით რო გამოვიდა, სუჭაღარა იყო, ერთ ღამეში გაჭაღარავდა და გაუღო კარი და რო შემოვიდნენ, სხვათაშორის ძალიან ცუდად არიქცეოდნენ და არიქცეოდნენ, რომ რაღაცას დადიოდნენ, რაღაცა ნივთები წაიღეს, მაგალითად წაიღეს ფიროსმანის ნახატი ერთი, შოთა რუსთაველი ქონდა ტიციანს და ეს ნახატი წაიღეს, რაღაცა კიდე რაღაცა წერილები წაიღეს, რაღაცა ბლოკნოტი მიქონდა წაიღეს, სადაც ნიტას უწერდნენ მწერლები რაღაც იმებს და ნიტა, ესო რატომ მიგაქვთო, ესო ჩემიაო და მამა მიყვავსო და ეხა შენ მაგის დარდი გაქო.
დედამ ნიტავ ჩააბარა რუსულ ფილოლოგიურზე, იმიტომ რომ წასულიყო ციმბირში, იქ რომ ვთქვათ რაღაცა დაჭიროებოდა, რომ იქ ყოფილიყო. ამდე ნინომაც აი გაჭირვების წლებში, როცა ესე ძალიან უჭირდათ, სახლიდან არაფერი გაუყიდია, ნივთები, ყველაფერს ინახავდა და ამბობდა, რომ აი ტიციანი რომ დაბრუნდება, გაეხარდება. ის კი არა, რაღაც ახალს რომ შეიძენდა, ამბობდა, აი ტიციანი რომ მობრუნდება, ნახავს. არის ისეთი რაღაცა ძალიან საინტერესო წერილი, სადაც ნინო წერს პასტერნაკს, რომ აი დაგვიბარეს კაგებეში და იქ ნიტა, ანუ ქალიშვილმა არ მითხრა ამის შესახებ, იმიტომ რომ იფიქრა რაღაცა ძალიან ცუდი ამბავია ალბათ და მივიდა და იქ უთხრეს, რომ ტიციანი ცოცხალია, ალბათ მალე დააბრუნებენ, რომ ძალიან კარგად გრძნობს თავს და უბედნიერესი მოვიდა ნიტა სახლში. მერე კიდევ ერთ-ერთ წერილში ნინო წერს, რომ აი მეზობელი შემოვიდა ჩემთანო და მომიყვარო ციხეშიო, ჩემი ნაცნობი იყო და იმან თქვა, რომ აი ჩვენი იმაში კამერაში ერთ თათ ვიჯექითო ტიციან ტაბიძესთან ერთათო და ალბათ მალე გამოუშვებენ, კარგად არის და ჯამრთელად. ეს მთელი ამბები, რომ ცოცხალია, რომ სადღაც ნახეს, რომ ციმბირშია, რაღაც უგზავნიდნენ, რაღაც ამანათებს უგზავნიდნენ. ანუ არანაირი ამბავი, რომ ვთქვათ, დახვრეტილია, არ იცოდნენ. ესეთი პოლიტიკა იყო მიზად მიმართული, რომ აი ბოლომდე სიმართლეს არ გეუბნებოდნენ და რაღაცა იმედს გიტოვებდნენ. არ ვიცი რატო იყო ეს საჭირო. მაგრამ რეაბილიტაციის შემდეგ კიდე სულ იმედი იყო, რომ ცოცხალია. მერე უკვე ისევ პასტერნაკთან მიწერილი წერილიდან ჩანს, რომ წერს ამ წერილში, გავიგე რომ ტიციანი თურმე დეკემბერში დახვრიტეს, ისე იგი ოქტომბერში, აი უკვე სამ თვეში დახვრიტეს. ეს არის ალბათ 55 წელია. მე რა თქმა უნდა ვამზადებდი ჩემს თავს იმისთვის, რომ ტიციას ვეღარ ნახავდი, მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი, რომ მომიწევდა იმის გაგება, რომ ის დახვრიტეს 37 წლის დეკემბერში, საშინელი ტანჯვის მერე. მერე უკვე როდესაც გახსნეს არქივი, მერე იმ არქივიდან არის ცნობილი, რომ აბრალებდნენ, რომ ესე იგი იყო ჯერ ჯაშუში და რაღაც ჯაშუშურ საქმიანობას ეწეოდა ლატვიის ელჩ ბალტრუშაიტისთან, რომელთანაც ესე იგი და ეკითხებიან, რომ როგორ, რა საქმიანობა ჰქონდათ, რა გაკავშირებდათ მასთან და ტიციანი წერს, რომ ტიციანი ამბობს, რომ არაფერი არ მქონდა, ვიცნობდი როგორც მწერალს, შეხვედრივარ მოსკოვში, როდესაც სწავლობდი მოსკოვში და მაშინ შევხვდი და საუბრობდით, უნდოდა ვეფხის ტყაოსნის გადათარგმნა. მხოლოდ ესე. და მერე უკვე აკანკალებული ხელით ეტყობა ძალიან ბევრი წამების შემდეგ, წერს, რომ კი ჯაშუშურ საქმიანობას ვეწეოდი, საფრანგეთის ჯაშუში ვარ და ანდრეი ჟიტთან მქონდა ურთიერთობა და ეტყობა საშინელი წამების შემდეგ ამაზე მოაწერინეს ხელი და სწორედ მაშინ არის საუბარი იმაზე, რომ აი რომ აწამებდნენ, ეკითხებოდნენ, რომ აი ვისთან ჰქონდათ კიდე ურთიერთობა, აი ვინ არიან თქვენი თანამოაზრეები და გიორგი სააკაძეო და სად არის გიორგი სააკაძე, სად უნდა ვეძებოთ, გაეხარდე მონახეს ვიღაცა მტერი და ნოსტეშიო და წავიდნენ ნოსტეში გიორგი სააკაძის მოსაძებნად. ძალიან ბევრი ვინც დახვრიტეს 37 წელს სტალინის იმათი ოჯახის წევრები სტალინის სიკვდილზე ტიროდნენ ცხარეთრემლებით. აი მაგალითად დეიდაჩემი ტიციანის დიშვილი ამბობდა, რომ რო გავიკეთო, რომ სტალინი მოკვდაო, მოუკვდი ტირილითო. ანუ იმ პერიოდში მაინც სტალინი დიდი ფიგურა იყო, ეს ეგონად. ხო იცი, ხა ეს ბოლომდე ხო არ იციან ყოველთვის და სულ რომ იმედი გაქრო, იმან არ იცის და იმის ყურამდე არ იყო ეს მისული და შეიძლება ეს მხოლოდ ბერიას, როგორ არ იცოდა, ხა როგორ შეიძლება, რომ ხა რაც ხდება ის არ იცოდეს არა ადამიანმა. ტიციანი არ იყო მარტო მწერალი ან პოეტი, იყო საზოგადო მოღვაწე. ჭკვიანი, განათლებული, გონიერი ადამიანები რასაკვირველი არ უნდოდათ, რომ ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ის ხალხი იყო, რომლებსაც თავის ჭკუაზე ვერ ატარებდნენ.